გამოდიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი საუბრების სექსზე და არა მხოლოდ აკრძალული ხილი 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მიმდებარეობს შედობის ქალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებით, ძალიან ამაღლებული განწყობა გვაქვს დღეს. ხვალ არაჩვეულებრივი დღეა ბავშვთა დაცვის, იმედია მშობელთაგან დაცვის დღე არის. რა კიდევ ერთი დღეა? რა დღე? მეუღლის დაბადების დღე ჩემი. თქვენი? უი, გილოცავთ. მარინას ვულოცავ დაბადების დღეს. სად შევხვდებით ყოველ ცირა დილთაცაც? ჯამრთელობას ვუსურვებ. ჩვენ კი ძვირფასო რადიო მსმენელებო პირველ ყოვლისა უნდა მოგესალმოთ, გაგაცნოთ ჩვენი თავები, იმიტომ რომ ჩვენ ნელ-ნელა გვერდდებიან სულ ახალი და ახალი რადიო მსმენელები და ეს SMS-ებიდანაც ჩანს. ის ვინც კარგად, სწორად და სამედიცინო ტერმინოლოგიით სწავლობს კითხვებს, უკვე როგორ ჩანს გაწვრთნილია ჩვენი რადიო მსმენელები. ჩვენი გადაცემებით და მიხედვით, თუ ვიმსჯელებთ, ნელ-ნელა იმაღლებს უკვე რადიო მსმენელების სქესობრივი განათლება. ეს დონე მაღლდება. ამიტომაც ჩვენ პირველ რიგში რა თქმა უნდა გეტყვით რომ ეს არ არის გადაცემა ბავშვებისთვის, არც პატარებისთვის, არც 16 წლამდე მოზარდებისთვის, ეს გადაცემა რომელსაც უძღვებით მე, დაფნა და სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, ექიმი სექსოლოგი პროფესორი ზურაბ მარშანია და გადაცემას ეწოდება აკრძალული ხილი. ეს გადაცემა არის უფროსებისთვის. გადაცემის დასაწყისში ალბათ გაიგონებდით ასეთ ფრაზას: გადაცემა სექსზე და არა მხოლოდ. აი, არა მხოლოდ არის ყველაზე კარგი პატარა კარი, რომელიც გაიღება მაშინ, როდესაც ჩვენ ამას მოვისურვებთ და შემოვაბრძანებთ ამ სტუდიაში იმ თემას, რომელიც ან აქტუალური, ან ჩვენთვის საინტერესო, ან თქვენთვის საინტერესო, ან რომელიმე თქვენს SMS, ან თქვენს შეკითხვას, ან თქვენს კომენტარს მოყვა. მოკლედ, ძალიან ფართო რამ არის ეს კარი, რომელსაც ეწოდება არა მხოლოდ. რაც შეეხება სექს, არც ის არის ვიწრო კარი, მასაც აქვს უამრავი კიდე სხვა პატარა ჯუჯრუტანა ამ კარს, რომელშიც გვინდა რომ შევიხედოთ ბატონ ზურაბის დახმარებით, რა თქმა უნდა, და შეგახედოთ თქვენც და შემდეგ გავაღოთ ეს კარი, რომელსაც ეწოდება აი თკბობა და სიამოვნება იმ პროცესით, რომელსაც მერე მოყვებიან ზუსტად აი ეს ბავშვები, რომელთა დაცვის დღესაც ხვალ ვზეიმობთ. ბატონ ზურაბ, ჩვენ დღეს ავირჩიეთ ძალიან საინტერესო თემა და თქვენ რა თქმა უნდა ამ თემაზე გეკნებათ საუბრის საშუალება. უბრალოდ მე, ჩემი მისია მინდა შევასრულო, მინდა შევახსენო ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ყველა ეს გადაცემა, რომელიც ამა თუ იმ მიზეზის გამო გამოგრჩათ, შეგიძლიათ მოიძიოთ YouTube-ზე. მარტივად ხდება ეს ყველაფერი, თუმცა ერთი გაფრთხილება: მხოლოდ ქართული შრიფტით აკრეფილი გადაცემის სახელწოდება მოგცემთ საშუალებას, რომ ეს გადაცემა მოიძიოთ და მოისმინოთ. უნდა აკრიფოთ აკრძალული ხილი რადიო იმედი ქართული შრიფტით. ეს რაც შეეხება YouTube-ს. რაც შეეხება უფრო მარტივად ჩვენთან დამეგობრებას, ეს ხდება ლაიქის ზევით აშვერილი დიდი თითის მეშვეობით. დაგულაიქეთ ჩვენი გვერდი Facebook-ზე, აკრძალული ხილი რადიო იმედი, გახდეთ ჩვენი მეგობარი, შეიტყვეთ სიახლეები, გაიგეთ ანონსები, თუ რას მოისმენთ ამა თუ იმ გადაცემაში და ასევე გადაცემის ეთერში გასვლიდან მეორე დღესვე, სადღაც შუა დღისკენ უკვე Facebook-ზეც იდება ლინკი ჩვენი გადაცემისა, რომელიც უკვე ეთერში გავიდა და შეძლებთ მის მოსმენას. მე ვიცი, ძალიან დიდი არმია გყავს საზღვარგარეთ ჩვენი მსმენელების, ქალბატონები ძირითადად ისინი მუშაობენ, მათ აინტერესებთ ეს თემა. ბევრმა სხვათაშორის რაც საქართველო დატოვა, მას მერე უფრო დაიწყო ფიქრი ამ თემაზე, იმაზე რომ თურმე არსებობს რაღაცა სხვანაირი თავისუფლება კიდე, არსებობს, მე იმას არ გულისხმობ, მე ვიცი, ხა ძალიან ბევრმა შეიჭმუხნა წარბი და თქვა: ხო, ხო, ეს ქალები, რომლებიც მიდიან და ქმრები აქ არიან და თვითონ იქ ვიღაცებთან, უცხოელებთან გორაობენ, ეს ასე არ არის. მე მინდა გითხრათ კიდევ ერთი რამ, მოდით ისიც ნუ დაგვავიწყდება, რომ ეს ქალები აქედან კარგ დალხენილ ცხოვრებას არ გაქ ცევიან, არც ეთყობა სიტუაცია არის ოჯახში ისეთი, რომ გაექცემას, უბრალოდ ზუსტად ისეთია, რომ მას უნდა გაექცე და არა მხოლოდ მატერიალურად. ხშირ შემთხვევაში მოდით ნუ დავიყვანთ ყველაფერს მატერიალურზე. არის ხშირად ისეთი შემთხვევები, როდესაც ადამიანი გაურბის ადამიანს, უფრო ვიდრე
რაღაც ფინანსურ პრობლემას და იმასაც გავითვალისწინებთ. მე პირადად ყოველთვის ვითვალისწინებ იმას, რომ ის ფული, რომელიც შემოდის ქვეყანაში და როგორც იციან ხოლმე თქმა, უფ, ვიყიდულობს ბინებს ხომ ჩვენი ემიგრანტები ყიდულობენ და გარდა იმ ბინებისა დიდი ბოდიში კაზინოებშიც ისინი დადიან. აი ვენაში წამალსაც ისინი უშვებენ ხშირად, ვისაც ის ქალბატონები ფულს უგზავნიან და ბალკანებსაც ყიდულობენ. არც სექსი კლებენ სხვათა შორის და კარგი დალხენილი ცხოვრებითაც ცხოვრობენ ხშირ შემთხვევაში. ეხლა მოდით ამაზე ნუვიკამათებთ, არამაქ არანაირი სურვილი ამ თემის გაგრძელებისა, უბრალოდ მინდა თქმა იმის, რომ ძალიან ხშირად ქალბატონები, რომლებიც მიდიან და საზღვარგარეთ სხვა ცხოვრებას და სხვა ადათწეს, სხვა კულტურას, სხვა ყოფით პრობლემებს აწყდებიან და სხვა ცხოვრებით ცხოვრობენ, სხვა დღევანდელობით ცხოვრობენ, ისინი მეტ ყურადღებას აქცევენ საკუთარ თავს, მათ და მის სხვა მამაკაცების ყურადღებას და ისიც რა ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის როგორც ქალისთვის, როდესაც შევიტყობ, რომ აი ქართველი ქალბატონები ისე მოწონთ საზღვარგარეთ, ისეთი კარგი მეუღლეები, ისეთი კარგი გერლფრენდები არიან, ისე უყვართ უცხოელ მამაკაცებს, აი მე მსიამოვნებს, აი ესეთი ისტორიები ძალიან ბევრი ვიცი, რომ აქედან წასულა დიდი ხანი არც სექსი ქონია, არც არანაირი ურთიერთობა სხვასთან, იქ წავიდა, გახდა სანატრელი, გაიჩინა მამაკაცი, მეგობარი, მეუღლე, სხვა ოჯახი შექმნა, თუ პირველი ოჯახი შექმნა. ეს გადაცემა მათთვისაც არის, აი იმ ქალბატონებისთვის, რომლებიც იქ შრომობენ, გვისმენენ, აწყობენ თავიანთ პირად ცხოვრებას და მე მათ მივესალმებ მთელი სულით და გულით და ძალიან მიყვარს ის ქალები, რომლებიც მიდიან და ძალიან ბევრ სიკეთეზე და გართობაზე და ჩაცმაზე და ბევრ ამაზეც ამბობენ უარს, მაგრამ ისინი ნამდვილად იმსახურებენ იმას, რომ ბოლოს ხომ იცით გატკბილდების და აი მე მინდა, რომ ყველა ემიგრანტ ქალს, რომელიც ძალიან ბევრს შრომობს იმისთვის, რომ აი კენწეროში გატკბილდეს, მე მინდა, რომ იმას ყველაფერი კარგად ჰქონდეს პირად ცხოვრებაშიც. აი ამდენი ვისაუბრე იმის გამო, რომ მე თქვა თქვენთვის, რომ თქვენ შეგიძლიათ გამოგზავნოთ ჩვენთან წერილები. თქვენს წერილებს უპასუხებს ბატონი ზურაბი, მისი დაკავებულობიდან გამომდინარე, აი როგორც კი მოახერხებს, მაშინვე უპასუხებს. მოგწერეთ, ამიტომაც გეუბნებით, დაგვიმეგობრდით Facebook-ზე, იმიტომ რომ კვირის განმავლობაში სამშაბათიდან სამშაბათამდე ჩვენ ვართ მისაწვდომნი სოციალურ ქსელ Facebook-ში. შეგიძლიათ გამოგზავნოთ SMS-ები ჩვენი გადაცემის მსვლელობისას ნომერზე 91778 ნებისმიერ მობილური ოპერატორიდან და დაგვირეკოთ ნომერზე 292118 და 292119. ეს ყველაფერი მოკლე საინფორმაციო გამოშვების შემდეგ და თვით თემაც გაიჟღერებს უკვე მოკლე საინფორმაციო გამოშვების შემდეგ. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. აგრძელებთ გადაცემას, როგორც დაგვირდით, მოკლე საინფორმაციო გამოშვების შემდეგ კვლავ ეთერში ვართ და ეს ის დროა, როდესაც ბატონმა ზურაბმა უნდა გამოაცხადოს და გაშალოს პირდაპირ ეთერში ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა. 91778 არის ჩვენი SMS ნომერი, რომელსაც თქვენ უკვე შეგიძლიათ რომ დაიწყოთ SMS-ების კითხვებისა თუ კომენტარების გამოგზავნა, რომელსაც გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე წავიკითხავთ და გავცემთ აბსოლუტურად ყველა კითხვას პასუხს გადაცემის მეორე ნაწილში, ანუ 11 საათიანი საინფორმაციო გამოშვების დასრულებისთანავე. ბატონ ზურაბ, გისმენთ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის ალბათ პრობლემა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი არის სექსოლოგიაში, მათ შორის სამედიცინო სექსოლოგიაშიც და არა მარტო სამედიცინო სექსოლოგიაში, იმიტომ რომ ეს პრობლემა უშუალოდ არის დაკავშირებული ერთი შეხედვით ბანალურ რამესთან, მაგრამ საბოლოოდ ყველაზე მნიშვნელოვან ფასეულობასთან, რაც აქვს ადამიანს. ეს არის ადამიანის ცხოვრების ხარისხი, ადამიანის ჯანმრთელობა და სხვათა შორის აი ჯანმრთელობის ძალიან ბევრი მცნება არის მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციას მოწოდებული, მაგის შეიძლება ძალიან დიდი ხანი ვილაპარაკოთ რა არის ჯანმრთელობა, მაგრამ რა არის იცით, სხეულის ჯანმრთელობა, სულის ჯანმრთელობა და ადამიანის ჯანმრთელობა რა წარმოუდგენელია ისეთი მნიშვნელოვანი მდგენელის გარეშე, როგორიც არის სქესობრივი ჯანმრთელობა.
Tu ადამიანს არ აქვს ჰარმონიული სქესობრივი ცხოვრება. Tu ის თავის პირად ცხოვრებასაც უწოდებენ ამას. Სქესობრივ ცხოვრებაში არ არის ბედნიერი. Ის ადამიანი არ არის ჯამრთელი. Შეიძლება იყოს უჯამრთელესი პიროვნება, შეიძლება იცოცხლოს 100 წელი, ну, რა ვიცი, 100 მეტი, მაგრამ ის მაინც არ არის ჯამრთელი. Ის იცხოვრებს აი ეს 100 წელი და კიდე მეტი, იცხოვრებს როგორც არაჯანსაღი ადამიანი, რომელიც არ არის ჯამრთელი. Da, როდესაც ლაპარაკობთ სქესობრივ ჯამრთელობაზე და ლაპარაკობთ ჰარმონიულ სქესობრივ ცხოვრებაზე, აუცილებელია იმის გარკვევა, რა არის წინაპირობა იმისა, რომ ადამიანი იყოს სქესობრივად ჯამრთელი. Მარტო ის, რომ კონდეს სექსი, აი მე გეტყვით ჩემ პაციენტს, რომელიც იყო ჩემთან რამდენიმე დღის წინ. Ახალგაზრდა მაწვილი მეორე ჯერ მოვიდა ჩემთან, პირველად იყო 3 წლის წინ. Da, მისი დიაგნოზი გაიგვირდება, არის მომატებული სქესობრივი ლტოლვა. Ბოლოდროს ბევრი კითხვა იყო ამასთან დაკავშირებით. ახალგაზრდა მამაკაცი მომატებულია სქესობრივი ლტოლვა და ეს მომატებული სქესობრივი ლტოლვა გადაზრდილი არის უკვე პარაფილიაში, დონჟუანის სინდრომი როქვია, ესე იგი ერთ ქალთან ის ვერ ნახულობს მაყოფილებას და ეძებს და ეძებს მრავალრიცხოვან პარტნიორებს და ამ პარტნიორებს სხვათაშორის საკმაოდ მაღალ დონეზე აქვს სექსი. Absolutorat arapheli ara qartserekcis darqvevas naadrevia kulesega libido momatebulia kupro. Ratkma unda is movida ara imitom rom libido shemimsireo atseti mamakatsi arasodes khalisadan gasqovebit libidos shemsirefas ar moqtkhos. Rats arunda sashineli damangareveli libido kondes. Ho ugatsrovats, magram khals romasas momatebulia is itkhos. Ho is itkhos rom ai ragatsa. Anekdotchi rogortsa. Momikali kastratsiistvis modis ra faktiurat ra, nu ქიმიკური კასტრაცია, რა თქმა უნდა, ამაზე ვარცხლებულები, მაგრამ ნუ ცდილობს ხანდახან გადაჭრას პრობლემა. ქალებთან მიმართებაში, მაგრამ კაცებთან მიმართებაში მე მახსენდება პაციენტი ჩემი ერთი, რომელსაც დღეში ჰქონდა 7-8 სექსი თავის მეუღლესთან. Და მოვიდა ჩემთან, ესე იგი, ჩივილით, რომ 3-ზე მეც ვეღარ ვაკეთებ ერთ დღეშიო და რამე შველება დავიღუპეო და მე როდესაც აუხსენი, რომ ნუ ეს ელემენტარული საკითხია, მე მგონი აღარც ერთი აღარ არის ჩვენი მსმენელი უკერვეს არიცოდეს რა. ეს არის ელემენტარული. ჩვენი მსმენელი და რა ქნას? ა ელემენტარული სქესობრივი გაუნათლებლობა. ანუ სქესობრივი განათლების, ნუ არაადეკვატურობა შეგვიძლია უწოდოთ ამას ცოტა რბილად, მაგრამ რეალურად ეს არის საშინელება. ეს ადამიანი იყო მძიმე თავად, უმძიმესი ასე ვთქვათ, ნევროზული რეგისტრის საშინელობა ქონდა, იმიტომ რომ დღეში 7-ჯერ კი ვეღარ ცხოვრობდა, მხოლოდ 3-ჯერ და ამ დროს ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს არ შეიძლება უბრალოდ, ამდენი ექსცესი ეს ადამიანის ორგანიზმისთვის მავნეა უბრალოდ რა. Და როცა ეს გაიგო, სხვათაშორის ბედნიერი იყო და იმის მერე დამირეკა მხოლოდ, მითხრა ყველაფერი კარგად არის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეხლა საქმე რაშია, ეცით, აი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ აი სქესობრივ ჯამრთელობაზე, მოგიყვანეთ მაგალითები ძალიან ძლიერი, ასე ვთქვათ, სქესობრივი კონსტიტუციის მქონე მამაკაცებისა, რომელსაც პარტნიორებიც ბევრი ყავს, სექსიც უამრავი აქვს და არ არის ბედნიერი. Da, rato mar aris bedniere, ai kerzot is patsienti, romelis amobda, ro ai amdeni seksi mkondao da akhla abdes vegar vaketebo da daviqupe da uqe mzimi amatqopiba da mimkurnali, apikurnalobas archirdeboda. Ese igi, mas ar khonda aranaeri tsarmudgena. Elementarul informatsiats ar khonda skesobriv sakitkhebs. Skesobriv aktze tundats. Skesobriv jamtelobaze. Da, rodesas chven laparakobs ai eset sakitkhebze. Ну, განსაკუთრებით მწვავე საქართველოში ეს მამაკაციც არის, მამაკაცის საკითხიც არის, რა თქმა უნდა, მწვავე. აი, მაგალითი მოგიყვანეთ, მაგრამ ქალთან ხო საერთოდ საშინელება ხდება? აბა, მაგალითი. ქალებთან მიმართებაში. Ну, თუნდაც აი ესეთი დაავადება, როგორიც არის ვაგინიზმი, ხო? ეს ხო არის პირდაპირი შედეგი სქესობრივი გაუნათლებლობისა. პირდაპირი შედეგი არის იმ საშინელი არ ვიცი, ხა ტრადიციას როგორ დავარქვი მაგას, ეს არის ამაზრზენი რაღაცა. ზღაპრები იმის შესახებ. Мавне згапреби, ра, борути згапреби ми шесахеп, ро пивел сакхоцилу гамес унда иqos сашинели ткивилеби, унда иqos сашинели сисхлдена, ро сва შემთხვევაში თუ არ არის ткивил და сисхлдена, ესე ქალიშვილი არ ყოფილა და მაშინ ზოგიერთი თაყვასაც უნგრევს,
თავის მეუღლეს, რომელიც სინამდვილეში ქალწულია. Ხო ყოფილა ესეთი გახსოვთ, გავარჩიეთ ერთხელ ეს შემთხვევა ჩვენ. Და რა არის ეს? Თუ არა, აი ეს ქესობრივი განათლების არ ქონა. Elementarul iar cona. Dar are simțit ubedureba imași chiar aris rom es adamiane bi dava dana șaulut. N-am bilat am adamiane să mi-e dava dana șaule pe amsa chitași. Ubedureba isaris rom sair tot ignorire bulia es sa chitri trevandel sa cartveluși. Sair tot ignorire bulia. Rodisați mânișne lobit es aris Mevpikrop. Სახელმწიფო მნიშვნელობის პრობლემა. Ну, სხვადასხვანაირად ესმის, ზოგიერთს ეს ესმის, იმას რომ სქესობრივი განათლება ეს არის, სამი წლის ბავშვს ასწავლი, ესე იგი, საბავშვო ბაღში და საწყის კლასებში სექსოლოგიას, არა. ბატონო, გველოდება რადიო მსმენელი და მივცეთ საშუალება. კი ბატონო, ეთერში ხარ, ბძანეთ, ბძანეთ. ბატონო ზურა. მოგესალმებით. რა უნდა შეგეკითხოთ? დიახ, გისმენთ. ადამიანი რო ცოლზე ბოდიში ის არის და ცოლზე ადრე ვათაებს. ეს ბრალი არის. ეს იმის ბრალი არის, რომ აი ჰარმონიული არ არის სექსი ბატონო ჩემო. ესე იგი ვერ ასწრებს ცოლის სათანადოდ აგზნებას იმისათვის, რომ მიაღწიოს ორგაზმს. შესაძლებელი არის მამაკაცს ჰქონდეს ნაადრე ეიაკულაცია, ანუ ადრე ასრულებდეს სქესობრივ აქტს, რაც არ აძლევს საშუალებას ცოლს მიიღოს სქესობრივი კმაყოფილება, ანუ მიაღწიოს ორგაზმს. ასე არის თუ ისე? Ro davadginot amis mizezi amistvis aucilebeli ari seksologis konsultatsia. Imitoro svanaira tamas chven telefonit ver davadgint batono chemo ra. Amas unda aucilebat gaqvela dasmare. Aucileblat mosla unda, unda moivides orive tsokmari da aucileblat dagekhmarebit problema ar aris ekhla mandits. Amo gemeqara tavida da. თუ გაგეყარათ, გადაცვალე, ახალი პარტნიორი გეყოლებათ, მე მომძანდით. ან შეურიგდით, ესეც შეიძლება, რატომაც არა. ძნელია, მა. ძნელია, აი, მოვალ, დაგირეკავთ, თქვენ ნომერი მაქვს და. დარეკე გადაცვალე, დარეკე. დიდი მადლობა ზარისთვის, აი, აქტიურობენ ადამიანები ხედავთ. დაწუხებთ ხელს. არ უნდა მივიდეს საქმე ამამდე, აქამდე რა. რო ქონოდა ახლა ამ ადამიანს სქესობრივი განათლება და ცოდნა. განქორწინებამდე არ მივიდოდა, რო ცოდნა რა არის ნაადრევი ეიაკულაცია. აი ყველაზე ხშირი რო ცოდნა თქვენ ტელეფონის ნომერი ახლა კი აქ, მაგრამ ახლა გაიდონსია. ხო და ეხლა საქმე რაშია? ცით აიგივე ნაადრევი ეიაკულაციის პრობლემა. ეხლა ჩვენმა ძალიან აქტუალური ზარი იყო ეს. ძალიან, კი. და ზუსტად შეესაბამებოდა თემას. აი რა არის? რატომ დაინგრა ოჯახი? იმიტომ დაინგრა ოჯახი, რომ არც ქალმა და არც მამაკაცმა არ იცოდა, რომ არის ესეთი მცნება, როგორიც არის ორი მცნება, როგორიც არის სექსოლოგიაში ორი დიაგნოზი: ნაადრევი ეიაკულაცია და ანორგაზმია. ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, მე დარწმუნებული ვარ, არაფერი ანორგაზმია არ იყო, იყო ნაადრევი ეიაკულაცია მხოლოდ. Რომლის კურნალობა საკმაოდ ეფექტურად შეიძლება, რამდენჯერ მითქოს ეს. მაგრამ ადამიანმა უნდა იცოდეს, იცით, ადამიანი როდის მიდის ექიმთან, ნებისმიერ ექიმთან, მე არ ვლაპარაკობ მარტო სექსოლოგზე, კარდიოლოგთან მიდის, ხო, ნევროპათოლოგთან მიდის, გინეკოლოგთან მიდის, უროლოგთან, ათასი ვარიანტია. როდის მიდის, იცით, როდესაც ის თავის პრობლემას აცნობიერებს, რომ მას ჭირდება საექიმო დახმარება. სექსოლოგიასთან მიმართებაში, არა, სქესობრივ დისფუნქციასთან მიმართებაში. თუ ადამიანმა არ იცის რა არის სექსუალური დისფუნქცია, ანუ სქესობრივი დარღვევა, მას არა აქვს გაცნობიერებული, რომ მას ექიმი ჭირდება. რო არა აქვს ეს გაცნობიერებული, ექიმთან არ მიდის, სექსოლოგთან, და შედეგი რა არის? განქორწინება, ოჯახის დანგრევა, ტრაგედია. იქნება ახლა ადამიანი ბედნიერი და ჯანმრთელი ასეთ შემთხვევაში? არა. ამიტომაც აი ელემენტარული დონე სქესობრივი განათლების დონის ამაღლებისა, ეს არის ისეთი საშური ამოცანა, რომლის თანატოლი მაგალითად არა ბევრი არ მეგულება მე დღევანდელ საქართველოში. იმიტომ რომ შედეგი სქესობრივი ესე იგი გაუნათლებლობისა, როგორც ჩემი მეგობარი ბატონი პროფესორი არჩილ ხომასური ძეძახის ხოლმე, შედეგი არის დაინვალიდება მოსახლეობისა, იმიტომ რომ ბატონო ზურაბ მოვუსმინოთ კიდევ ყოველს მსმენელს. კი ბატონო, ბძანეთ ეთერში ხარ. საღამშედობის. მოგესალმებით და თქვენ ახსენეთ ძალიან აქტუალური თემა, რომელიც მუსირებს საზოგადოებაში, აი განათლება სექსუალური და განათლების სისტემა როცა გვთავაზობს, რომ
Dava clasepsi șevita, nu sexolog, ai rogor, iată cum e midgom, e rogor specialist, da, radozit, radonit, rasahit, unde e sau levodesa, mea, măcar ce asem gonieru, mai întâi etapă privi unde e gur. Geri, identificație, te bodes, schesovrivi, romesc, gona, es, bici, iată, dacă am doneze, anu, marti, vi s-a pe cure privi, calmitare, vis doneze, da, și am necun naico, seriozul literatura. Mi-am gonit mai literatura, su cum ar fi soba, scoat, ojahi roța icmneba, mașina tu naico, și să vă misi donis literatura, da? Mi-am gonit, am sperat și moi cocile, da, să iată, să am tipul de gandle, să am nitro, dacă le bătare de interesul. Ერთი მეორეზე დიდი მადლობა. ერთი მეორეზე საუკეთესო კითხვები არის და პირდაპირ თემაზეა და რო იტყვიან არ თვითონ მსჯელობა ქონდა ქალბატონ ფარას. პირდაპირ ათიანში, ათიანში არის პირდაპირ. რაც შეეხება, მოდი დავიწყოთ ესე იგი რიგითობის მიხედვით, პირველად შეეხო დაბალკა. აი ეს არის, მე ვახსენე სხვადასხვა ჩემი ჩვენი გადაცემის დასაწყისში, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა. სქესობრივი განათლების პრობლემის გაიგივება საწყის კლასებში, სკოლისა და საბავშვო ბაღში სექსოლოგიის სწავლებისა, ეს არის სიბრიყვე ელემენტარული. სიბრიყვე, სხვას მე ვერ დავარქვიო. შეიძლება უფრო ხისტათად შევაპასო, მაგრამ ну ჩვენი ფორმატი გადაცემისა არის ძლევა მაგის საშუალებას ხო? სიბრიყვე საკმარისია. შე არ არის საკმარისია. ეთერისთვის საკმარისია, მაგრამ ეს უფრო გაცილებით უფრო ხისტათ უნდა ითქვას. რატომ არის ეს სიბრიყვე? მე ბევრჯერ მითქვამ სეს და რა ვიცი ახლა ჩემ წიგნშიც ამაზე ხაზგასმულია, ცალკე თავია ჩემ წიგნში სქესობრივი განათლება და სქესობრივი აღზრდა. საქმე იმაშია, რომ დღეს სქესობრივად გაუნათლებელი ექიმები ყავს ჩვენ საქართველოში უამრავი. ექიმებზეა ლაპარაკა, მოზდილ მოსახლეობ მშობლებზე არაფერს არ ვიძახით. მშობელს რა უნდა მოთხო, როცა ექიმს არ აქვს სქესობრივი განათლება? Რა თქმა უნდა, სექსოლოგები არ მყავს ქვედელობაში და ბევრი სხვა პროფესიის, ესე იგი მომიჯნაე პროფესიის ექიმები, მათმა კი იციან, იმათ აქვთ განათლება. ისინი ცოტანი არიან ძალიან მთლიანობაში. ექიმების დიდ არმიაში მე დარწმუნებული ვარ, ნახევარზე მეტი სქესობრივად არც თუ ისე განათლებულია. ეს ხო სამარცხვინოა. და ეს მაშინ, როდესაც სექსოლოგია სამედიცინო ფაკულტეტებზე, ნუ თითქმის ასად რა. მერამდენთაც ვიცი დღესდღეობით აი ქართულ უმაღლეს სასწავლებლებში მარტო რობაკიძის უნივერსიტეტში ისწავლება. იყო ილიას უნივერსიტეტში და ვიცით ჩვენ რაც მოხდა, ხო? სამედიცინო უნივერსიტეტში არ არის. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში აი ეხლა მხოლოდ აი დღე ამ სემესტრში, აი ამ დღეებში ესე იგი რეზიდენტებთან, სულ რამდენიმე რეზიდენტი იყო, მე ვატარებ სემინარულ მეცადინეობას, ლექციები არ დარდება სექსოლოგიაში. სამედიცინო ფაკულტეტი. მაგრამ ნუ რაღაცა დაინტერესება გამოჩნდა. Ну, в любом შემთხვევაში მე უკვე მაგსაკითხზე, ну, ვარ უკვე რა, რო თქვიან. სამედიცინო ფაკულტეტზე მუშაობ და უკვე მყავდა ჩემი რეზიდენტები და ასე შემდეგ. ეხლა რა არის, იცით, ეს არის, ну, გამაოგნებელი. გამაოგნებელი. როდესაც იმის მაგივრად, რომ ჩვენ ყველა უნივერსიტეტში ისწავლებოდეს სექსოლოგია, ყველა უნივერსიტეტში ისწავლებოდეს. იმიტომ რომ, ну, კარგი ეხლა. თქვენ სამედიცინო ფაკულტეტებს გულისხმობთ? სამედიცინო ფაკულტეტზე აუცილებლად და არა მარტო სამედიცინო, სქესობრივი განათლება, მარტო ექიმი შეიძლება? არა, რა თქმა უნდა, სქესობრივი ცხოვრებით ამახვილებ ამაზე. სქესობრივი ცხოვრებით მარტო ექიმი ცხოვრობს? სხვა ფაკულტეტები ჯერ ერთი სექსოლოგიაში, ვინ თქვა რომ მარტო სამედიცინო მდგენელია? სექსოლოგიაში არის ფსიქოლოგიური მდგენელი, უზარმაზარი სოციოლოგიური მდგენელი არის. თქვენ წარმოიდგინეთ, არის ესე იგი დემოგრაფიული მდგენელი, კულტუროლოგიური მდგენელი, ისტორიულიც არის, უამრავი მდგენელებია. და რომ სწავიკითხოთ, ახლა ცნობილი ყველა ექიმი კი არ არის სექსოლოგია, მაგალითად მიშელ ფუკო ექიმი არ იყო, ფილოსოფოსი იყო. ბატონო, რომ გვიკავშირდება კიდევ მსმენელი და დავუთმოთ ორი წუთი. მოგესალმებით საღამოშვიდობის. ეთერში ხარ, ბძანეთ. დიახ, გამარჯობა. საბჭოთა კავშირის დროს, აი პირველი არხი რომ იყო საბჭოთა კავშირის ტელევიზიის, იქ იყო გადაცემა ზაროვიე, ალბათ გემახსოვრება თქვენ. როგორ არა? იქ ერთ-ერთ გადაცემაში იყო მოწვეული საბჭოთა კავშირის მეტის მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტი იყო აკადემიკოსი ალექსანდროვი, თგვარი ზუსტად აღარ მახსოვს და იმას კითხეს ზუსტად იმაზე, რომ ადამიანი უნდა იყოს აი ბუნებრივ მდგომარეობაში ჯანმრთელობის მხრივ, რომ ჯანმრთელობის მხრივ არ შეექმნას პრობლემები და ქალებზე კითხეს მათ მხრივ და მან თქვა, რომ აი სიმსივნეებიო ქალებში იმ ქვეყნებში არის
ყველაზე ნაკლებიო, სადაც ადრევე ხოდებიანო და მრავალშვილიანები არიანო და ბავშვებს ბუნებრივ კვებაზე ყავწობა. სხვა ქვეყნებში კიდე მაღალიაო, ესე იგი უნდა იყოს ადამიანი ბუნებრივ მდგომარეობაში, რომ ჯანმრთელობისმხრივ არ შეექმნას პრობლემები. მაგასთან დაკავშირებით, თუ არის რაიმე თანამედროვე გამოკვლევები, საინტერესო იქნებოდა და ასევე სამი წლისი რადიო თავისუფლებაში იყო ასეთი სიუჟეტი. იქ თქვეს, რომ ამერიკელმა მეცნიერებმა დაადგინეს, რომ მთვარის ციკლურობასთან არისო კავშირში ქალების ციკლიო და ამასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ რამე მოწოდება. Tvaris ciclze vera pe zver getuit. Albatru ciclze kida. Albatru. Esprau ciclze uproșe bizlia. Tupța albatru că te sunt reproductologe, ginecologi, reproductologe, gapțem de acum. Pasul, smagram. El tira are, s-a interesuat. Ți tes ideea, mi stau baze rom, șobia roba, tavi stavat. Da de bit gavle da sahtens, kalis jamtelu baze. N-am de la tasie. Ნამდვილად ასეა, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი ეპიდემიოლოგიური კვლევები, რომელიც პირდაპირ კავშირს ნახულობენ ეს კვლევები და დასკვნებიც გამოდის ისეთი, რომ მართლაც ონკოლოგიური დაავადებების რიცხვი მეტი არის გაუთხოვარ ქალებში, რომელიც არ არის ან ნამშობიერები, რომელსაც სქესობრივი ცხოვრება არ აქვს და ასე შემდეგ. Ну, განსაკუთრებით ეს ეხება ჰორმონო დამოკიდებულ სიმსივნეებს, რა თქმა უნდა, ეს არის ძუძუს კიბო პირველ რიგში, ყველაზე უფრო ხშირი ონკოლოგიური დაავადება ქალებში, ეს დადგენილია ყველაფერი და უამრავი კვლევა არის ამაზე, ასე რომ აბსოლუტურად ვეთანხმები ჩვენ რადიოსმენელს მაგ საკითხში. Da, რაც შეეხება კიდევ აი მრავალშვილიანი ცოტა რთულია აქ იცით ვითარება, იმიტომ რომ ასევე არსებობს ბევრი კვლევები, რომელიც სამწუხაროდ აი ძალიან ბევრი შვილები როცა ყავს ქალს, არა, მაგ დროსაც ეს ჯანმრთელობის მდგომარეობა ასფლად კარგია ამ დროს, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი დატვირთვა არის ადამიანზე, ადამიანის ორგანიზმზე მრავალი შვილი, მაგრამ აი 3-4 მე ვფიქრობ ეს სავსებით ოპტიმალურია და ნამდვილად ხელს უწყობს ქალის ჯანმრთელობას, მთლიანად მთლიანობაში ჯანმრთელობას, მათ შორის ონკოლოგიურ ჯანმრთელობასაც და რა თქმა უნდა სქესობრივ ჯანმრთელობასაც. გავაგრძელოთ არა თემა? Მე მინდა რომ მაინც ქალბატონს გავცეთ კიდევ პასუხი, იმიტომ რომ თქვენ დაიწყეთ თქვენ რიგითობის მიხედვით და მეც მაინტერესებს ბატონო, კი ბატონო, დავიწყეთ დაბალ კლასებში. ცოტა შევაპარეთ ბავშვებს, იდენტიფიკაცია ძალიან კლასებში სექსოლოგიის სწავლება საჭირო არ არის. ნელ-ნელა რომ იდენტიფიცირება მოხდინონ ბავშვებმა, თუნდაც საკუთარ სქესის, არა? ამისთვის სრულიად საკმარისი არის, არ არის ავალდებულო სექსოლოგიის გაკვეთილები. Da, ამ დროს სრულიად საკმარისი არის თუნდაც ანატომიის, ბიოლოგიის გაკვეთილი და ასე შემდეგ. რაც არის თანამედროვე პროგრამებში სხვა საქმეა, რომ რამდენად მისაღებად შეუძლიათ ეს პედაგოგებს გადმოსცენ და რამდენად შესაფერისია პედაგოგების კვალიფიკაცია. მეც მაინტერესებს ბიოლოგიის მასწავლებელმა არ უნდა გადმოსცეს სწორად? აი წლების განმავლობაში ერთსა იგივეს რო ასწავლის, მაინდამაინც ის უნდა გადმოსცეს. უნდა გადმოსცეს, მაგრამ როცა ლაპარაკი არის ესე სპეციფიკურ თემაზე, როგორიც არის დაუშვათ სქესობრივი განათლება, არა, ინტენსიურად უნდა ისწავლებოდეს უკვე სკოლებში, თუნდაც მაღალ კლასებში. სქესობრივი განათლება, სექსოლოგია. რომელ კლასში? 16 წლის ასაკი, უკვე ქორწინების ასაკია, ხო? მომართალია რა. მაღალ კლასებში სკოლისა, სავსებით შესაძლებელი კი არა, აუცილებელია და უმაღლეს სასწავლებლებში რომ არ არის ეს დღეს ჩვენთან საქართველოს, ეს არის სამარცხვინო. სირცხვილია ყოველი რექტორისთვის. აი ახლავე, აი შეუთვლი ყველა რექტორს, ხვენოდეთ. ჩვენ ამასობაში წამოგვეწია საინფორმაციო გამოშვება, ჩვენ დროებით შევწყვეთ მაუწყებლობას, ჩვენ უბრალოდ ჩვენი გადაცემის ფორმატი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გავალთ ეთერიდან საეთეროში კი შემოვან უცა კავთარაძე საინფორმაციო გამოშვები, თქვენ კი იხელთეთ დრო 9778 ჩამოაყალიბეთ თქვენი კითხვები, გამოგზავნეთ პროფესორს რობ მარშანია, გიპასუხებთ გადაცემის მეორე ნაწილში. აკრძალული ხელი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. კიდევ ერთხელ საღამოშვიდობის რადიო იმედის პირდაპირ ეთერში უსმენთ გადაცემას სახელწოდებით აკრძალული ხილი. ეს გადაცემა სხვებისგან იმით განსხვავდება, რომ არის ინტერაქტიული. შეგიძლიათ დაგვირეკოთ
კითხვები გამოგზავნოთ SMS ნომერზე 917778, რომელიც ერთიანია, ყველა მობილური ოპერატორიდან აგზავნით ამ ნომერზე 917778. რაც შეეხება საფასურს, კითხვა, რომელიც ძალიან ბევრს აღელვებს, საფასური არის სწორედ ის დაწესებული, რამდენიც თქვენმა მობილურმა ოპერატორმა თქვენ დაგიწესათ. ანუ არაფერი ზედმეტი არ მოგეჭრებათ, შეგიძლიათ გამოგზავნოთ იმდენი SMS-ი, რამდენიც მოგესურვებათ. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გადაცემის ამ ნაწილში ძირითადად კითხვებზე პასუხის რეჟიმში ვართ და არ გაუშვათ ხელიდან შანსი პროფესორს, ეკიმ სექსოლოგს დაუსვათ თქვენი შეკითხვა. გამარჯობათ, ვიწყებ პირდაპირ, ხომ? მე მინდა მაინც რაღაცნაირად რეჟიმი გავაკეთოთ ყველაფერი მას და კიდე მინდა ერთ მოვლენას გაბხმაურო ზუსტად დღევანდელი ჩვენი გადაცემის კონტექსტში, სქესობრივი განათლების და ასე ვთქვათ სექსოლოგიის, სამედიცინო სექსოლოგიის მიღწევების, რა ვიცი, ხა პროპაგანდა ვთქვა, თუ რაღაც, ალბათ პროპაგანდა არ არის, სწორი სიტყვა უნდა ვთქვა, რომ საერთოდ აი ადამიანმა რო იცოდეს რა არის სექსუალური დისფუნქცია, რას შეისწავლის სექსოლოგია, როგორ არის სექსუალური დისფუნქციების მკურნალობა და ასე შემდეგ, ეს ჩვენ რადიო მსმენელებს საბედნიეროდ ჩვენი გადაცემის მეშვეობით უხვად ვაწვდით, მაგრამ საქართველოს ის მოსახლეობა, ნაწილი მოსახლეობისა, მათ შორის სამედიცინო მუშაკებიც კი ყველა ხო არ უსმენს ჩვენ გადაცემას, არა? და მე მინდა ვთქვა, რომ აი მივესალმო მინდა იმ ინიციატივას, რომელიც გამოჩენილი იქნა და სხვათა შორის ეს არის სერიოზული პროგრამა, სადაც ჩვენი უცხოელი კოლეგებიც არიან ჩაბმულები. ლაპარაკი არის იცით საქართველოს ფარმაციაში, ანუ ფარმაცევტებთან ვორკშოპების ჩატარებაზე, რომელიც ეხება მათ შორის სექსუალურ დისფუნქციებს. კერძოდ, მე მივიღე ესეთი წინადადება 4 იანვარს ქალაქ თბილისში, წავიკითხო საჯარო ლექცია ქართველ ფარმაცევტებთან ერექციული დისფუნქციის შესახებ. აქ იქნება ზოგადი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია ერექციულ დისფუნქციაზე, როგორც ესეთზე, და თანამედროვე ალგორითმი, ანუ თანამედროვე მეთოდები მისი მკურნალობისა. ფიქრობ, რომ ფარმაცევტებმა ეს უნდა იცოდნენ აუცილებლად, ისე ექიმებსაც არ აწყენდათ ესეთი რაღაცა, რომ გაეკეთებინათ. და მივესალმები ფარმაცევტებს, მივესალმები ამ ინიციატივებს, მივესალმები კიდევ ყველა იმას, ვინც შეუწყო აი ამ ვორკშოპის ორგანიზებას. და მე იმედი მაქვს, რომ 4 ივნის როცა ჩატარდება ეს ღონისძიება, აუცილებლად გავახმოვანებთ ჩვენ ეთერში ის შედეგებს. ასე რომ მე ვფიქრობ, აი ეს არის მშვენიერი, ინგლისური სიტყვა არის კარგი, ფოლოუ-აპი იმისა, თუ რა მიმართულებით უნდა წავიდეთ ჩვენ. რაცა სქესობრივი განათლება საქართველოში იყოს უფრო მაღალი, და მაღალი სქესობრივი განათლება, ეს არის სქესობრივი დარღვევების, სექსუალური დისფუნქციების რაოდენობის შემცირება. და შემცირებული სქესობრივი დარღვევები, ეს არის უფრო მეტი ოჯახი, უფრო მეტი ბედნიერი ახალგაზრდა და უფრო მეტი ბავშვი, რომელიც ამ ბედნიერ ოჯახში დაიბადება. და ხვალ, როგორც ვიცით, ბავშვების საერთაშორისო დღეა და შესაბამისად, აი ის, რასაც ვაკეთებთ ჩვენ, არა, ის, რასაც აკეთებს სამედიცინო სექსოლოგია, მიმართული არის სწორედ გამრავლებისაკენ, ჩვენიერის გამრავლებისაკენ და ბედნიერებისაკენ, ადამიანის ბედნიერებისაკენ. აი ეს არის მოკლე დასკვნა, რაც მე მინდოდა გამეკეთებინა ჩვენ თემასთან დაკავშირებით. ეხლა მზადა ვარ კითხვებსაც უპასუხოთ. გადავედით კითხვებზე. გამარჯობა, ვარ 35 წლის, ქალთან სექსის შემდეგ მეორედ 5 საათის შემდეგ მიჩნდება სურვილი. თანატოლები კი მეუბნებიან საათში 3-ჯერ შეგვიძლია. რაიმე პრობლემა მაქვს თქვენი აზრითო? არავითარი პრობლემა არ არის, იმიტომ რომ რეფრაქტერული პერიოდი ქვია მაგას, ანუ პერიოდი, როდესაც მამაკაცის სქესობრივი აქტის შემდეგ იძენს უნას ჩაატაროს მეორე სქესობრივი აქტი. რეფრაქტერული პერიოდის ხანგრძლივობა ინდივიდუალურია ყველა ადამიანისთვის. საშუალოდ, ესე იგი, ეს არის 1 საათიდან რამოდენიმე საათამდე. და ის, რომ იძახის 1 საათში 10-ჯერ შემილია და 5-ჯერ, ელემენტარულად ტყუიან რა. და რომც მაგალითად იყოს ესეთი ვიღაც 1 საათში რამდენჯერ შეუძლია, ეს სულადაც არ არის ის, რომ ეს კარგია. აბსოლუტურად არ არის კარგი.
ძალიან საინტერესო კითხვა. Practiculat, ce s-a zlebeliat, oaram, rom, surogati, dedobis, surveli, muatgun, da, surogati, snatslot, in vitro, gaugetono. Armes, mi se sigi, vișci de bese, ci s-a hist uili, vișci de bă. Da, s-a tot esrari, si cit, me am kitwa și uheda, ragazne, e zalian di decius, e san, arasasiam, nu mă ulena, rodi se, s-a tot. Medicinis mimat eseti eci cândeba. Roma eseti ragața ce izleba mohte, să samșobieru și bavșu și uțualu, da, se șemdec, da, se șemdec, rade, egive, surogații s-nați luat ca acheto din uitru, da, se șemdec, rare, si ci tesari, samțuharot, obiecturi movlena. Des obiecturi movlena, aris ceni, ceandațui sistemi, savalalum gumareuba. Rața alunda ce un quatrum, gamusurdam gumareuba, ra, ეს არაფერი დიდი ბედენა არ არის მდგომარეობის გამოსწორება. Პლაცაშინელება იყო ადრე და დღეს რა თქმა უნდა ცოტა უკეთესია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არის ის რაც საჭიროა. ჩვენი ჯანმრთელობის დაცვის დონე საქართველოს ძალიან უკან არის მსოფლიოში, დამიჯერეთ რა. Და ეს არის ზუსტად აი ამისი გამოხატულება. როდესაც სისტემა ჯანმრთელობის დაცვისა არის არასულფასოვანი, უჩნდება პაციენტს ეჭვი უკვე უნდაც ექიმების მიმართ, რაც ძალიან ცუდია. Შემდეგი შეკითხვა. Თქვენ ამ პრობლემასთან დაკავშირებით მე მგონი არასდროს გისაუბრიათ უკწერს რადიო მსმენელი. Ეს ეხება მამაკაცებს. Თან იმ კატეგორიას, რომლებსაც თავის ცხოვრების მანძილზე არ ყოლიათ არც პარტნიორი, არც ოჯახი არ ქონიათ და არც აყვარლები. Მაგრამ ამავე დროს არ არიან პიდარასტები. მამაკაცების რა სტილი დაცული. მამაკაცების რა პათოლოგიას განეკუთვნებიან ასეთი ადამიანები? Ну, ეცეთ ალბათ ვერ დავეთანხმები რადიოს მეზოს. ხშირად გვილაპარაკია მაღაზე და სხვათაშორის თვითონ ესეთი სახის, ესეთი ტიპის რადიოსმენელებიც SMS კითხვებს გვიგზავნიან, სხვათაშორის ძალიან უყვართ ესეთი რაღაცა. Ვარ 48 წლის ბიჭი. Ну, ალბათ სავარაუდო რომ ეს ბიჭი ზუსტად იმ კატეგორიას მიეკუთვნება. ბიჭი არ უნდა იყოს 48 წლის მამაკაცი უნდა იყოს. Და საერთოდ არაბაროწერს. А, არა, მან აქ ლაპარაკი არ არის იდენტობაზე აბსოლუტურად. Აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ არაფერი ადამიანს არ აინტერესებს. ცოლი მაგას არ ყავს, პარტნიორი მაგას არ ყავს, სექსი არ ქონია, მე ესე გავიგე ეს კითხვა. Аба расაკეთებს. დიდი კითხვის ნიშანი, ხო? Magram, mă pikrop, რომ ჩვენ ყველა სიტუაციიდან უნდა ვეცადოთ არა ნეგატივი, არამედ პოზიტივი გამოვიტანოთ. ხო და გამოიტანეთ, აბა. გამომაქვს პოზიტივი, არაფერი არ არის გვიანი, ყველაფერი წინ არის. Და რა პათოლოგიას განეკუთვნება? გეკითხება ადამიანს. Ამას რა მეკვია? Ну, არაფერი არ ქვია, მაგრამ ამას ქვია, ну, ცელიბატი ქვია, მაგრამ ეს იცით რა, ეს ცელიბატი არ არის ცელიბატი, რომელიც ბანაზურობ, ჩვენ ხო არ ვიცით. გაპირებულია მაგალითად რაღაც იდეოლოგიის. ჩვენ არ ვიცით ერთი რაღაც ამ ადამიანის შესახებ. ის მასტურბირებს თუ არა? Ну, ეს მისი პირადი საქმეა, მოეთამაშნო ჩავერევით, რასაკეთებს, მაგრამ ну ეს ცელიბატი ქვია მაგას რა. Არა, ჩვენ ხო არ ვიცით სექსის საერთოდ არ აქვს მოთხოვნილება სექსის, არანაირი. არც თვით დაკმაყოფილების. არ ამგონი, არ ამგონი ესე რომ იყოს. ყოველ შემთხვევაში რა არის, იცით, რა უნდა ურჩიოთ? საერთოდ ცელიბატი რომ მავნეა ადამიანისთვის, ეს ფაქტია. ცელიბატი მავნეა და დიდი ხანია, სხვა შეიძლება ჯერ 80-იან წლების დასაწყისში ფუკო წერდა თავის წიგნში მაგის თაობაზე. ეხლა უკვე უამრავი კვლევები დამტკიცებულია, რომ ცელიბატში ცხოვრება, მით უმეტეს აი ესეთ ცელიბატში, რომელიც არ არის დაკავშირებული მაგალითად რაღაც იდეოლოგიურ ასე ვთქვათ, რწმენასთან, აი რელიგიასთან და შემდეგ, ხო ვიცით, რომ ბერები წელი, ის სხვა რაღაცა არის აბსოლუტურად რა. იმიტომ რომ იქ ხდება რაღაცნაირი სუბლიმაცია, ამ სქესობრივი ინსტინქტის სუბლიმაცია ხდება სხვა მიმართულებით. აქ სხვა რაღაცაა რა. ადამიანი წევს სახში, კოტრიალობს, არაფერს არ აკეთებს, არაფერ არ ინტერესებს, არც ოჯახი უნდა, არც შვილი უნდა, არც სექსი უნდა. უნდა აინტერესებდეს. ესე იგი, უნდა დავაინტერესოთ. Პირველი რაც უნდა შევთავაზოთ, მოვიდეს ექიმ სექსოლოგთან და ჩაიტაროს გამოკვლევა, რასთან გვახსნა, გავიგებთ რა. მე დაახლოებით ვიცი რასთან არის, მაგრამ ეხლა ეს ზეპირად ხო არ ვიტყვია რა. ძალიან წააგავს ფსიქოსექსუალური განვითარების რეტარდაციას. ანუ შეჩერებს. გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. ჩემს პარტნიორს აქვს წვრილი საშო. სექსის დროს ეთკინება?
იქნებ მირჩიოთ რომელი პოზა ჯობია რომ არ ეთკინოს? Კარგი კითხვაა ძალიან. Ну, ჯერერთი საშო ანატომიური თავისებურების შესახებ ყველაზე კარგად წარმოდგენა შეიძლება მხოლოდ მიიღოს გინეკოლოგთან გასინჯვის მერე. Ჩვენ არ ვიცით გასინჯული არის გინეკოლოგის მიერ, არის რაღაც ანომალია თუ არ არის მან, მართლა არის თუ არა ეს საშო, რომელიც ну არ არის რომელიც შეიძლება იწვევდეს ტკივილებს სექსის დროს. Da, tu არის ესეთი ტკივილები, საერთოდ ტკივნეულ სქესობრივ აქტს დისპარეგონია ეწოდება და მას ჭირდება მკურნალობა სექსოლოგთან. Ისე პრინციპში ყველაზე უფრო იული გამოსავალი ამ სიტუაციიდან არის ლუბრიკანტების გამოყენება, ანუ სპეციალური ეს არის პრეპარატები სამედიცინო, რომელიც გამოიყენება საშოში ქალის მიერ სქესობრივი აქტის წინ. Არის აფთიაქი. Კიდევ ერთი შეკითხვა. Აუცილებლად კი არ უნდა დათმოს, ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ გაახანძლიოს წინასასიყვარულო პრელუდია უპირველეს ყოვლისა. Რომ ქალის კონდიცია, ესე იგი ქალის მზაობა ორგაზმის მიღწევისათვის იყოს მეტი. Აქ მაინც და მაინც რთული არაფერი არ არის, მაგრამ თუ მას აქვს ნაადრევი ეაკულაცია, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება მკურნალობა სექსოლოგთან. საერთოდ ჰარმონიზაცია სექსისა, ესე ქიმი სექსოლოგის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესო მისია და ამიტომ ნუ მე მგონი ყველაფერი გასაგებია. Მოკლე საინფორმაციო გამოშვება და გადავდივართ ისევ შეკითხვებს. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. ბლიცი ჩვენს ეთერში. ქალისთვის რამდენად მავნე ორგაზმი დღეში სამჯერ? გადასარევი კარგია, მავნე არ არის. Мак 20 სანტიმეტრიანი და პარტნიორთან სექსის დროს ბოლომდე რო შემყავს მეწვის პენისის თავი რა ვქნაო, ისე ბრალია. ეს ტიპიური მაგალითია იმისა, რომ გრძელი, ასე ვთქვათ, ასო არ არის რეკომენდებული კი არის, არ არის საუკეთესო ვარიანტი მამაკაცისთვის რა. გაიგონ მოკლეასოიანებმა. გაიგონ მოკლეასოიანებმა, ზუსტად. 30 წლის ასაკში ერთი ორგაზმის მერე საკმაოდ რომ ჭირდება მეორე ორგაზმამდე და დიდი ხანი უნდები მეორესაცო. Რამე დარღვევის ბრალია? არაფერი დარღვევა არ არის. ერთი ორგაზმი ღამეში სრულიად საკმარისია. მთავარია რეგულარულობა სექსში. ჩემს მეუღლეს უთქვამ ჩემთვის სექსში იმდან სიამოვნებას ვერ ვიღებ, რაც მასტურბაციაშიო. და ამისგან ხშირად მიმითითებს. შემდეგ ის კმაყოფილდება, მე კი ვღიზიანდები და ტირილის ხასიათზე ვდგებიო. გთხოვთ მითხარით, ჩემი ბრალია თუ მას აქვს ტვინში რაიმე პრობლემა? ალაკულად ვიტყოდი რა, მიხარავს მისი მოუღლე, მიხარავს. არ უნდა ლაპარაკობდეს, ესე არ შეიძლება. რა საკვებია რეკომენდებული რომ კაცი მოწოდების სიმაღლეზე იყოს? საკვებამდე უპირველეს ყოვლისა მოწოდებულია რომ ადამიანი იყოს ზომიერი კვებაში და არ მოემატოს წონაში უპირველეს ყოვლისა და გარდა მაგისა რა თქმა უნდა უკეთესი არის ცენარეული ვიტამინები, ბიდარი საკვები, ზეთზე დამზადებული, ძალიან კარგი არის ნიგოზი. მოგესალმებით, შესაძლებელია თუ არა კლიმაქსის პერიოდში დაფეხ მძიმება? რა საკამდეა შესაძლებელი შვილის ყოლა? მენოპაუზა სანამ არის თეორიულად ეს შესაძლებელია, პრაქტიკულად ძნელი წარმოსადგენია. მენოპაუზა არის, როცა მენსტრუაცია არ არის, ვერ დაფეხ მძიმდებ მაგის მერე. ბატონო ზურაბ, ზამთარში ნადირობის დროს თოლში ან წვიმაში ფეხები ბევრჯერ დამსველებია და გამყინვეა კიდევაც და ერექციაზე ან პროსტატაზე როგორ გავლენას ახდენს? არანაირს. არანაირს. მაქსიმუმ შეიძლება დავუშვათ რაღაც. მეუღლეს უთქვამს, რომ ცივი ვარ. ტემპერამენტი მაღლია, რომ სექს მე არ ვიწყებ. მირჩიეთ რამე? არანაირ მედიკამენტი არ არსებობს, რომ რამე მომინდესო? მედიკამენტით ამის გაკეთება არ შეიძლება, უნდა მე ურჩევ საერთოდ სექსოლოგთან კონსულტაციას ორივე პარტნიორისა, წყვილისა, რათა მოხდეს სექსის ჰარმონიზაცია, თუნდაც მისაღებობის დიაპაზონის გაფართოებით და სხვა საშუალებებით და ნუ ჯერ უნდა გაიკვეს რასთან აქვს საქმე, რა ხდება, რატო, რა არის ამისი მიზეზი. იქნება ანორგაზმია, იქნება დისპარეუნია, ნაადრევი ეაკულაცია, გასარკვევია ყველაფერი.
დღეს ვიყავი აფთიაქში ოქწერს რადიო მსმენელი შემთხვევით ვნახე დახლზე მხოლოდ ერთი კონკრეტული ბრენდის კონდომებია. რატომ გეკითხებითო, იცითო, ბუსუსებიან კონდომებზე რომ იყო ადრე ამბავი ატეხილი პარლამენტში და ხალხში. Რა სიტყვით, თქვენ რა სიტყვითო, არ ვიცი როგორია, მაგრამ ან რატომ აიკრძალა, ან ბუსუსები რა შუაში იყო. Ну, чемთვისაც გაუგებარია რა, ალბათ ვინც ასეთ კანონებს იღებს, ტვინში აქ რაღაც ბუსუსები ესე მგონია მე რა. Ადამიანი როგორ კონდომს იყიდის, ბუსუსებიანს თუ არაბუსუსებიანს, მის არჩევანზეა დამოკიდებული. Რეკომენდაცია, როგორც სექსოლოგმა შემილია მისცე, რომ მაღალი ხარისხის კონდომები უნდა იყოს შეძენილი. ჯობია ძვირი გადაიხადო, ვიდრე მეორე დაუშვათ რაღაც პრობლემების შეგექმნას. Ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა, უკწერს რადიო მსმენელი. ჯამრთელმა ამ ადამიანმა რამდენ ხანში უნდა მიაღწიოს ორგაზმს? Мамакацма, ну, минимум 60 წამის განმავლობაში თუ მიაღწევს, ეს არ არის ნაადრევი ეკულაცია. 60 წამზე ნაკლები დროის განმავლობაში, ანუ 60 ფრიქცია, 60 მოძრაობა ასოსი. Თუ არის ნაკლები, ეს რა თქმა უნდა ნაადრევი ეკულაცია და ესაჭიროება მკურნალობა. გამარჯობა, შესაძლებელია რომ ვერ გაიკურნო და უშველო დარჩეო? Როგორ არის შესაძლებელი? სამწუხაროდ მედიცინაში ყველაფერი შესაძლებელია, მათ შორის ცუდი რამეებიც, სამწუხაროდ. Ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა, მოგწერს რადიო მსმენელი. Მადლობა რომ არსებობთ. ჩემთვის უკვე გვიანია, მეუღლე დამეგუბა 30 წელი ვიცხოვრეთ ერთად, ორგაზმი არასდროს განმიცდია. როგორ მწყდება გული მაშინ რომ ყოფილიყო თქვენი გადაცემა? ალბათ უფრო ხალისიანი ცხოვრება მექნებოდა. კვირაში ერთხელ კი არა, მეტჯერ უნდა იყოს რომ გაანათლოს ახალგაზრდობა. დიდი მადლობა. Მადლობთ. არის კიდევ ასეთი მე 27 ნაწილიანი SMS-ია, ვეცდები რომ დავიკითხო. ჰარმონიული სქესობრივი. ჰარმონიული სქესობრივი ცხოვრებისთვის ხომ სავალდებულოა სიყვარული და ურთიერთგაგება და პატივისცემა. რაც შეეხება განათლებას, ეს დაუშვებელია ბახში და ვინ ამბობს ბახში. კიდევ ერთხელ, არ მაქვს პრაქტიკულად სქესობრივი გამოცდილება, არც მეუღლემ ყავს სამწუხაროდ, მაგრამ ჯერ კიდევ სკოლაში ანატომიის ბოლო მეცხრე კლასში ყველაფერი გვითხრეს და გვასწავლეს. ცალკე მე მოიწვიეს ექიმები, ჩაგვიტარეს გოგობიჯებს ცალ-ცალკე ფართო ლექცია სქესობრივი ცხოვრების შესახებ. ასევე იყო საგანი ოჯახური ცხოვრების ეთიკა და ფსიქოლოგია. კითხვებიც იყო და მე წიგნებიც ვიკითხე და მეცინება ისეთ რაღაცებს ვიგებ თქვენი ეთერის მეშვეობით. То микрос, ну то асати бнелия ჩვენი ხალხი, არა? სამწუხაროდ ბნელია. Да სხვათა შორის აი კიდევაც აღნიშნავს, არა და ჩვენი წინაპრები საკმაოდ განათლებულები იყვნენ სექსშიო. მართალია, სხვათა შორის უმა ინტერესებს, ვიცით რამე ჩვენს წინაპრებზე იყვნენ განათლებულები. ძალიან ცოტა. ყოველ შემთხვევაში სქესობრივი განათლების გაცილებით მეტი დონე რო იყო ადრე, ეს ფაქტია. Да თვითონ ეს მაგალითი ეს რადიო მსმენელი დარწმუნებული ვარ ასაკოვანია. აი ხლა რო ამბობს, ესა და ეს ის იყო ციგნი იყო, ესა და ეს დისციპლინა. დღეს არის რა მე? უნივერსიტეტებში არ არის და სკოლაში რა იქნება? სირცხვილია რა უბრალოდ რაც ხდება ესე. სამარცხვინოა რა. აი ასეთი შეკითხვა. ბატონო ზურაფო, ექიმთან ვიყავი, მილები უნდა გამეხსნა და რაღაც ნაცხის ანალიზი რომ გავიკეთე, მითხრეს სოკო გაქვსო, გამოვლებები და სანთლები დამინიშნეს. მაინტერესებს მკურნალობის დროს სექსი თუ შეიძლება? იცით რა, ეს არის საკითხი, სადაც ხშირად ინტერესთა კონფლიქტია. ინტერესთა კონფლიქტი ამ სიტყვის, ну, კეთილი გაგებით რა. ჩვენსა და გინეკოლოგებს შორის, ჩვენ სექსოლოგები წინააღმდეგი ვართ ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, სექსის აკრძალვისა. და გინეკოლოგებს ეს ძალიან უყვართ და მათ თავიანთი არგუმენტები აქვს, ჩვენ ჩვენი არგუმენტები გვაქვს. Ну, რა გზით უნდა წავიდეთ? ხო, არ უნდა ვიჩხუბოთ სექსოლოგებო და გინეკოლოგებო? კომპრომისის გზით, ხო? კომპრომისის გზით უნდა წავიდეთ და რაღაც ოქროს შუალედი ვიპოვოთ. მოგესალმებით, ვარ 23 წლის სქესობრივი ტოლვა ცოტა დამეკვეით და მაგრამ თავს უფრო მსუბუქად და განთავისუფლებულად ვგრძნობ. ეს კარგია თუ რამე ვერ არის რიგზე? გოგონა, აბა რა გითხრათ? აა, ბიჭი, ბიჭი, უკაცრავად, 23 წლის ბიჭი ვარო. 23 წლის ბიჭს ლიბიდო არ უნდა დაეკვეითდეს სქესობრივი ტოლვა. მაგრამ უკეთ ვგრძნობო თავს, იქნებ წუხდებოდა იმდე იმ ხელა კონდა ეს ლიბიდო კაცო. აა, აბსოლუტურად ბუნებრივია მაგ შემთხვევაში, იმიტომ რომ 23 წლის ასაკში უკვე დასრულებულია. ხო და იქნებ მოჯარბებული კონდა და როგორც იქნა დაღვინდა. გამოვიდა, გამოვიდა ეს ხმაწვილი. უბერტატის ასაკი. დიახ, არა, უბერტატი კი არა. ესე იგი მოზარდობის ჰიპერსექსუალობის პერიოდიდან დამთავრდა თინეიჯერული ასაკი და 23 წელი შეუსრულდა. 23 წელს რა ხდება? ყალიბდება უკვე ადამიანის ეგო. ამიტომაც გრძნობს შვებას.
Bătă, nu zurăb, mereb mamăr de șulze răsit gădit, mă gândă tu ară, mi se azrăm nebă. Mă, mi măcni, aro, var bednieri adamieni, îmi tu zalian bevri adamian tan șehvedra mițevda. Cuvrebam, s-a interesat cuvrebam kondă, ră. S-a ubedurot, bătă, mi răb tan piradii, așa, tu cat șehvedra aram kondia, maram kondă, bednieri bă, ram din germe, mi si gamosulis, საკმაოდ ხანგრძლივის სიტყვით გამოსვლის უშუალოდ რო იტყვიან რა ლაივში იქ ვიყავი დარბაზში სადაც ბატონი მერაბი ორჯერ გამოვიდა სიტყვით და ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამ შესანიშნავი ადამიანის მოესწორით სიტყვებს მოусმინე სანამ ის ცოცხალი იყო საერთოდ ქართველებმა ესე ვიცით სანამ ადამიანი ცოცხალია ლანძღვაგინებით ავიკლებთ ხოლმე ვაპუსტიაკებთ ბუდიში ქალაქურის ლენგისთვის Mara roța gardaiețuleba mere vigept mis sidiades. Da, ahloimit baton mere aptanac, aeset samțuharo, ambautan, onda sacme. Pat nu zurob, ce-o radio mspenel, mai ertert gada ce mașe eschit hoa ta guisua, da mere podriz guihtista radio gamete și au vermovis mine, da mea uret guisua amse guihtit hoas. Ram de nec ori kmede bari, so sexist rost, tavi șek aveba orgasmis procesio. Gahangdzlivebis aktis gahangdzlivebis shesadlebelis. Aram goni ro avdemdes, mains da mains, magram tu icit ra xteba. Rodesats adamians ak nadrevi akulyatsia, khandakhan mas aqs shenarchunebuli unari imisa, rom akontrolos skesobrivi aktis mslveloba. Mashas adame ejakulyatsia moaxtinus gvian upro, vidre mas sheudzlia. Ეს სუდი არ არის, მაგრამ სამწუხაროდ ეს დროებითია რა, აუცილებლად მოდის დრო, როდესაც უკვე კონტროლის უნარი ეკარგება მას. Აი, როცა კონტროლის უნარი ეკარგება, ეს არის ზუსტად ძალიან კაი ინდიკატორი, როდის უნდა დაიწყოს მკურნალობა. სექსოლოგთან. Ჩემი პარტნიორი კარლი არის ძალიან ცივი სექსის დროს. როგორი მანიპულირება ჩაუტარო, რომ მიაღწიოს ორგაზმს. ჩემი მხრიდან არ ვაკლებ მონდომებას და სითბოს. Ძალიან კარგია რომ მონდომებას და სითბოს არაკლებს, მაგრამ ცოტა სქესობრივი განათლებაც მეტი უნდა გქონდეს, უნდა იცოდეს რომ წინასასიყვარულო პრელუდია უფრო ხანძლი უნდა იყოს. არ ვაკლებო ამ სითბოსო და ის. მაშას ადამი ანორგაზმია ქალს და ესე იგი ქალი უნდა მიიყვანოს სექსუალობთან, რატო არ მიყავს? ეს არ არის სქესობრივი განათლების დეფიციტი? ცხენია რა. Არ შეიძლება ეს თირაღაც. Დაარწმუნოს უნაცოლი რომ მივიდეს სექსუალობთან. Ai să arăți sori. Raunda vițo de tot vibratorzo, cu cât e pe domen. Vibratorul, sam pur n-am luat miznit ați gamoi gane, bas vas șoris. Mama ca se pșiți da cale pșiți. Cum să vibratorul mi scoada scoare, mama ca se da cale. Mama ca se dros, ești gamoi gane, ba nu e colitorul sindrom mi dros. Calis ce-mi trebuie și eu pro naclebi am agresit ce ne bădă. Ise sa e tot vibratorii, es arari, simdenat sa medicinu, a sept cuat manipulații este izga cutnili, es aris, nu, sa șoale bar, uitați, adamiani, agasna erat, tau sigma copilebs, ra. Da, bolușa, chitho, zale nu țnauri. Varbigi, მომწონს ოყნის გაკეთება. ჩვეულებრივი სათბურით ვეკეთებ 2 ლიტრ თბილ წყალს. ფაქტიურად დამოკიდებული გავხდი ამაზეო. ორიენტაცია მოგვ ჩვეულებრივი, მაინტერესებს რა შემთხვევა ეს? ეს არის ტიპიური პარაფილიის შემთხვევა, აღწერილია ესეთი დამოკიდებულება ოყნაზე. პარაფილია, ეს არის ქცევითი გადახრა. სექსუალური გადახრა ქცევითი. ესე იგი, როდესაც ადამიანი რებულობს მძაფრ შეგრძნებას, აი ესეთი არაჩვეულებრივი მანიპულაციებით, როგორიც არის ოყნა, და არა მარტო მანიპულაციებით, არამედ ამ მანიპულაციებზე ფანტაზიის გზითაც. აი ეს არის პარაფილია. Ну, პარაფილიას სამწუხაროდ პარაფილის კურნალობა ადვილი არ არის, მაგრამ შესაძლებელია. შესაძლებელია. ჩვენ უნდა უპასუხოთ აუცილებლად ამ ერთ შეკითხვას, უბრალოდ ადამიანმა გითხრა რომ ვერ მიმიხვდითო კითხვასო. დროში ვიგულისხმე იმ ის რომ მამაკაც უნდა დილით სექსი და პარტნიორს უნდა საღამოს, ასე შემთხვევაში რომელმა უნდა დათმოს. ეს რაღაცა ინტერესთა კონფლიქტია. აქაც უნდა ვიპოვოთ ოქროს შუალედი. ისე რომ ორივე მხარე დაჩეს კმაყოფილი რა. გასაგებია მამაკაც რატო უნდა დილის სექსი, იმიტომ რომ დილით ერექცია უფრო კარგია.
ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გვისმინა. Დღეს ძალიან ბევრი SMS იყო. Სამი კითხვის ავტორს ბოდიშს ვუხდი და ველოდები ისევ თქვენს შეკითხვებს. მომავალ სამშაბათს დროში ვართ შეზღუდულები. Კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. Კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ჩვენ შევხვდებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს, გაგიკვირდებათ და ხვალ მე მიწვეული ვარ ჩემს ქალიშვილთან ერთად ხვალ დილის ეთერში, რამე თუ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს ჩვენ გიყურებთ და ხო ჩართვა იქნება ტელე იმედში და შეგიძლიათ გვიცქიროთ იმედის თქმის გადაცემაში. გადავახვით. კარგად ბრძანდებოდეთ. რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრების სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო მოგზაურობას.